ეს მარტო დიდ თოვლობის გამოც არ არის, რომ დავაბრალოთ. ეს არის თვითონ ჩვენ ავარიულ შენობაში ამდენი წელი გვამყოფეს. ოზურგეთის რაიონის სოფელი შრომა. ვიმყოფებოდით თითქმის მეორე წელია განსახლებაში. უნდა მოეცათ რაღაცა ფულადი დახმარება, რომ შეგვეძინათ თუნდაც საცხოვრებელი ადგილი, რომ სადღაცა თავშესაფარი გქონოდა. ამაზე უკვე თითქმის 3 წელია დავდიოდით, მაგრამ 2 წელი ხდება, რომ ვიბრძვით, რომ აგვეღო ეს თანხა და რასაც არ გვაძლევენ. რაღაცა საბუთების გამო 11 სექტემბერი იყო 2 წელს უკან წყალდიდობა რომ მოხდა ზღვაზე, მაშინ ჩარეცხა, ყველაფერი მიწაც გადავარნილია, შეგიძლიათ გადაიღოთ. კითხვა დაუსვი ადამიანს, რომელსაც ავალია ამხელა თანამდებობა, რომ სოფელს მიაქციოს ყურადღება და ესეთ პასუხს მცემს. ზუსტად ესეთი პასუხი იყო, არც დავაკლებ, არც მოუმატებ. რომ თქვენ იცი რა, თქვენ გიწერიათ განსახლება, როცა მორჩება ეს დითოვლობა იქნება, თუ მეწყერული საშიშროება იქნება, თუ წყალდიდობა მოყვება ამას, თუ რა მოყვება მე ამ ყველაფერს სტიქიას. იქიდან გამოსულებს მე ვერანაირ პირობას ვერ მოგცემთ, რას ელოდებით. და დილა ადრე ალბათ 7-ის ნახევარი ხო და ამ დროს გავიგონე ხმაური ხმა ქვემო და მეუღლე გავაღვიძე, მე ფხიზლად ვიყავი. აი კარმა აქ მედგა ბატონო და ლოგინი აი იქ იმასთან. აქ ვიწეკით მე და მეუღლე აქ მაგიდა იდგა, აქ შკაფი იდგა, რაღაცა გვედგა კიდე და რო ჩვეულებრივი ნორმალური ოთახი იყო. ეხლა რო საძინებლა შეიძლება და ებზარები არცეთი არ იყო, ამ დარწმის მერეა გაჩენილი ამ ოთახში მაინც. ხო და ამის შემდეგ ის სახლი ჩამოინგრა ეგერ ჩანს კიდევაც და იმის ხმამ გამაღვიძა. ხო და ჩამონგრევი და მეუღლე გავაღვიძე რა, ადეკი მეთქი ჩქარა და ლოგინი გავათხიე ხელით. იქით და დანარჩენი რაღაცეები ჭიქა იყო თუ თებში იმ შკაფში გავიტანე. რაც მოვასწარე, ეს ვეღარ მოვასწარი, კარმა დაეცა მთლიანად ის ხეები, აგერ გარეთმა გადაანლი, იქით აწყვია, ეხლა გავიტანე და არ გამეტანა, იმასაც გადაიღებდით. ხო და დღეს ჩამოვარდა აქედან რაღაცა კიდე ამას ვათრევდი და აგერ წალბი გადამეხნა, კარებს მოხსნი, ეგერ შუაში გაიხსნა, კარი მეტი არ მომწრებია. კარებს გამოკაჩეთ, აქეთ უბრალოდ ჩანს, რომ კარები მომძვრალია. პირველად ნახე ასეთი რამ. ხო და ამის შემდეგ თუ შეიძლება აქ შემოძანდი და გადაიღეთ. ამის შემდეგ ეს ყველაფერი რომ მოხდა, ოღონდ ფრთხილად დაადგით, ფეხი საშიშია. ჩვენ არ ჩავყვეს შიგნით. აი ეს ყველაფერი რაც მოწყდა, ამ ადგილს გადაუღეს, შეერთებული იყო და ქვევიდან გამოყენებული აქვს და ის მისი დასხმულიან, ცემენტიან ყველაფრიანად ჩატანილია ქვემოდანაც გადავიღოთ. ასე მდგომარეობაში ვცხოვრობ. გაიხსნა კედელი, რომელიც არ იყო გახსნილი, აგერ დაშორდა ეს, იქით გავიდა. ხო და არ ვიცი, აქ სანამდე გავჩერდები და გავძლებს, კი, კვირდებიან, ვითომ სასტუმროა, მაგრამ სასტუმროში რა მინდა, როცა ჩვენი შენაძენი რომ მოვრუნდებით, არაფერი არ დამხდება აქა და უბრალოდ იმით დაგვეხმარო, რომ შიფერი ელემენტარული დროებით გავართიო ღამე, თუ არაფერი არ გვეყურდეთ და მართლა ასეა ქვეყანა თაქცეული და ბოძები და ფიცრები და ლოსმანი, რომ რაღაცა ვიღაცამ, ორმა კაცმა, ვიღაცამ და სამმა კაცმა კიდე რომე დამეხმაროს და აი დროებით მაინც გავართიოთ ღამე, სანამ რამე გამოჩნდება ჩვენ. დახურული სადაც გვწინავს. არ ვიცი რა გავაკეთოთ უკვე, აი ვზივართ, კი არ წევართ ლოგინად, ვზივართ და ერთმანეთს ყარაულობ ჩვენ დავაფარეთ ახლა წვიმა რო იყო იქით გუშინ ეს მთლიანად ჩავარდა იმ გუშინ ჩატყდა ის ფანჯრის ისინი ხეები რაც აწყვია, რასაც ხედავს ფანჯრიდან ის იყო ზემოთ აშვერილი და გუშინ მთლიანად ჩავარდა. კაც უკვე საშიშროებაა რომ არ ჩამოვარდეს. დღეს ჩამოვარდა აქედან ელდიფტი, დღეს ჩამოვარდა აგერ დაენარცხა ძირს. კარი მოდრა, აი ჩემს სახეს გადაუღეს, შეხედეთ რა ვსგავარ, ხალხო რა დროს მოგკვდები, აქ არ ვიცი. გამგებელი ვეფხვია სიხუაშვილი იმას გვეუბნება, რომ ჩემთანო რა გინდაო, მე დაგინგრი ეს სახლი ორი უურეკავ. მე არ ვიცი რა ხდება ჩვენ ქვეყანაში, აი ვაფშე არის ვინმე პატრონი? საერთოდ არის პატრონი, აქედან 1 კილომეტრში ცხოვრობს ადიკო ივანიშვილი. ადიკო ივანიშვილი არის ის მის სამეზობლო ბლოკში რა ხდება? ზუსტად 1 კილომეტრია ასე მის სახლამდე. სირცხვილია უბრალოდ, ხალხო დაჩაგრულები ქართველი ერი. 50 წლის კაცი ვიხვეწები რას? ხეს დაფიცარს, როცა ორი ხელი მაქვს და ორი ფეხი და ჩემი შემიძლია ეს გავაკეთო. დაგვამშიეს, მოგვაწყურეს
და უკვე გასახანს არ გვაძლევენ. ისია ყველაფერი გაძურებული თავს ძლივს ვირჩენ ორი ადამიანის შვილებზე აღარაა საქმე. ძლივს ვირჩენ უკვე თავს ხალხო რა დღეში ვარ საქართველოს არავინ ენას არ ვიღებ. მე არ მინდა არც იმის გადადგომა და არც მე იმის მოსვლა, უბრალოდ ხალხს ვეპატრონებ. არ ვარ არც ნაციონალი და არც ამათი ხალხი და არც იმათი ხალხი. უბრალოდ ამ დაქცეულ ქვეყანას ვინმე მიხედოთ ერთი ადამიანი ნუ თუ ტყვიანი არ გამოდგა ამ ხელა საქართველოში. უბრალოდ მოვიდეს ვინმე ვისაც ევალება და აი ეს ყველაფერი რასაც ხედავთ და რასაც იღებთ ეს ყველაფერი ნახონ. თუნდაც იქიდან აქ გარეთ სადაც არ უნდა იყოს უბრალოდ ერთხელ 5 წუთი მაინც შემოვიდნენ და შეათვალიერონ ხალხი რა მდგომარეობაშია მეც არაფერს არ ვითხოვ და დანარჩენზე მე შეიძლება მეც წავიდე და მეც დავიძინო იმაში რა ქვია სასტუმროში და მომცენ იმის პირობა მე რო დღეს საღამოთი თუ ხვალდი იქნება როცა იქნება რომ მე გავიდი აქედან და უკან დასაბრუნებელი მექნება თუნდაც ცარიელაჭერი იყოს და მე არ ვთხოვ კედლები გამილესე მეთქი და ვეში მიყიდე მეთქი და რაღაცა თუნდაც ზევიდან რო წყალი არ დამაწვიმს და ქარი არ ჩამოვა და ყველა იმიდან ნიავზე შიფრები არ დაიწყებს ცვენას მაგას ვითხოვ და აი ეს ტერიტორია რო შემიკეთონ არ მინდა მე მაგათი სხვა არაფერი 1-5 წუთი ნუ თუ რა გახდა ყველგან გაწმენდილია უკვე გზა მაგათი გზა მით უმეტეს გაწმენდილია აქედან 500 მეტრი ვერ ამოსულან ფეხით, რომ ნახონ რა მდგომარეობაში ვართ, ძასაც გაჩვენებთ, სად გვძინავს ღამე. წამობზანდით და განახებთ. 112-ში დავრეკეთ. და იმასაც გაჩვენებთ, რომ ნამდვილად ჩვენ თვითონ გვირეკავს, მე სამაშველო ჩვენი საქმე არა, რატო გვირეკავთო? წამალი გვირდებოდა, სამი დღეს უკან კაცმა ყურადღება არ მოგვაქცია, მართლაც უდად ვიყავით. ჩვენი საძინებელია ეს? არ ვიცი რა ხდება. აი, გადაიღეთ და ნახეთ. კი, შებზანეს. აქ ბოდიში სისუფთავეს ვერ ვიცავთ. ისეთი მდგომარეობა? თქვენ რო შეხვიდეთ და კი ბატონო. ეს არის ჩვენი საძინებელი, აქ გვძინავს ღამე, იმით თვებით, ქვედა იმით. იმიტომ აქ გამი მიდგას ქალბატონო. კარმა გაგვიფუჭდა. ხო და ხან მეუღლეს ძინავს, ხან მე ერთმანეთს ვყარაულობთ, რომ თავზე არ დაგვეხოს რა. და იქნებ იმდენი მოვასროთ, დაჟე კარებს არ ვკეტავ ისე აღია. რომ მოვასრო გავარდე გარეთ. უბრალოდ ჩვენ გვინდა დაგვეხმაროს ეს მთავრობა, დაგვეხმაროს იმაში, ან ამ კვადრატობის სახლი თუ არ იქნება ერთი 3 თვალის სახლი, სადმე ამ ტერიტორიაზე დაგვაკმაყოფილოს, ან იმდენი მოგცეს, რომ ეს დროებით გადავხუროთ, ჟესტი იქნება თუ შიფერია, თუ გინ გამონაცვალი შიფერი იყოს, არჩივი ვარ იმას, რაც თუ გვეკურნის, თუ არ გვეკურნის და სასიკვდილოები ვარ, დარბაზ განწერული ვარ და არ ვიცი, რატო გვეუბნება გამგებელი ამ სიტყვებს და ანდაც დეპუტატი კაცია დატო ჭაკნელიძე სირცხვილია უბრალოდ რომ განწერულები ვართ ქართველი ხალხი ერთმანეთზე აქედან არის 11 კილომეტრი მოცილებული ჩემი სახლიდან შრომის გამგეობა და ერთმანეთს რო შევხვდებით გამარჯობა არ უთხრათ უბრალოდ მართლა სირცხვილია ხალხი